ძველი თბილისის ისტორიული უბნები, ხარფუხი და აბანოთუბანი საუკუნეების წინ თაბორის მთის ძირშია გაშენებული. Ბოლო წლებში ხელისუფლებამ ძველი უბნების რეაბილიტაცია და ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნა აქტიურად დაიწყო. Დაინტერესება ამ უბნის მიმართ მასშემდეგ კიდევ უფრო გაიზარდა, რაც 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინ ქალაქის მერიამ პროექტი რაც შენია შენია დაიწყო. Მოსახლეობას ფაქტობრივ მფლობელობაში არსებული მიწების და კანონების შანსი მიეცათ. Мамука დარისპანაშვილი ხარფუხში, გრიშაშვილის ქუჩაზე ცხოვრობს. Მისი ოჯახის და მეზობლების სახლებს უკანა მხრიდან ციცაბო ფერდობი ესაზღვრება, რომელიც ცურტაველის ქუჩით მთავრდება. Წლების განმავლობაში ცურტაველის ქუჩიდან მათ სახლზე ნაგავი იყრებოდა. Პრინციპში სისტემატურად ვუვლიდით ამ ტერიტორიას, იმიტომ რომ აი აქ ისეთი ციცაბო ადგილია, ძალიან მიუდგომელი ადგილია და ნაგავსაყრელად იყო ქცეული ეს ტერიტორია. Ამავე ფერდობს ესაზღვრება ლალი მდინარაძის სახლიც. Მან სახლის უკან ფერდობის ძირში პატარა ბაღი გააშენა. მისმა ოჯახმა ძველი თბილისის გამგეობას რამოდენიმე ჯერ მიმართა ბაღის დაკანონების თხოვნით, თუმცა უარი მიიღო. ბევრჯერ მიმართეთ მაშინდელ ხელმძღვანელობას. Ერთი ორჯერ კი გაგვიწმინდეს. ხო, მე იძულებული შევიქმენით ჩვენი სახსრებით აგვეშენებინა ის კედელი. Მეზობლების მიერ ერთობლივად აშენებული კედელი დროდადრო იშლებოდა, რასაც ისინი სისტემატიურად აახლებდნენ. აი ეს ნაგვეთი იყო შემი, მე აქ შემი. 2007 წლის ბოლოს ხარფუხში ტელევიზიით გასული სოციალური რეკლამა ნახეს. ქალაქ თბილისის მერია მოქალაქეებს სწორედ ისეთი მიწების დაკანონებას პირდებოდა, როგორიც მათი სახლების უკან მდებარეობდა. Სამეზობლოდან პირველმა მერიას ლალი მდინარაძის მეუღლე მიმართა. შევაგროვე ყველაფერი, რაც მივედი გამგეობაში, ჩამომიწერეს ეს აზომვითი ნახაზი, საკადასტრო რუკა, ელექტროვერსია, ეს თქვენი მიწის აზომვითი ნახაზი, გეგმა, ყველაფერი, რომ ეს თქვენ მომიჯნავე ტერიტორია. ეს ყველაფერი გავაკეთე და შევაგროვე ეს ყველაფერი საბუთები და წავიღე. ჩავაბარე გამგეობას. ძველი თბილისის გამგეობიდან მდინარაძის განცხადება მერიაში 2008 წლის 14 იანვარს გადაიგზავნა. როგორც თავადი ხსენებს, მერიის საკუთრების უფლების აღიარების კომისიას რამოდენიმეჯერ მიაკითხა. შემდეგ დღეგამოშვებით რეკავდა და საკუთარი განცხადებით ინტერესდებოდა. ამ დროისათვის საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული ცნობებით ირკვევა, რომ მიწა, რომლის დაკანონებასაც ისითხოვდა, არავის სახელზე რეგისტრირებული არ ყოფილა. ჯერ არ აქვს ალბატონო, ჯერ არ არის განხილული, არ არის განხილული, არ არის განხილული. მერე მოხდა ასე, რომ მომივიდა წერილი. თითქმის სამი თვე ასე გაიყვანეს, სამი თვე. ამირიეს, გზაკვალი და სამი თვის მერე მომივიდა მერიიდან წერილი, შეტყობინება. რომ ეს თქვენი საბუთები არის ასლები და გთხოვთ შემოიტანოთ დედნები. Ну ეს დედნები ყველაფერი გამზადებული მქონდა. იმ დღითვე ვერ მოვახერხე, მეუღლე ახალი გარდაცვლილი იყო და მაინც ესე დეპრესიაში ვიყავი და ერთი ორი დღის მერე ეს ყველაფერი წავიღე მერიაში. ქალაქ თბილისის მერიაში საბუთები არ მიიღეს. მიზეზი 2007 წლის ბოლოს წინასაარჩევნოდ ფართოდ რეკლამირებული პროექტის, რაც შენია შენიას დროებითი შეჩერება იყო. გაჭიანურდა ეს საკითხი. ძირითადად იყო მიზეზი რა. ეს მიზეზი იყო, რომ ნუ დროებით შეჩერებულია ლეგალიზაციაო და მოგვაკითხეთ მერეო. მერე რამდენ ხანში მერეო რო ვეკითხებოდით? არ ვიციო, შეიძლება ორ თვეში, შეიძლება ორ წელიწადშიო. ქალაქ თბილისის მერიამ გრიშაშვილის ქუჩის მცხოვრებლებს მხოლოდ ერთი წლის შემდეგ უპასუხა. 2009 წლის იანვარში მოწერილი ოფიციალური წერილით საკუთრების უფლების აღიარების კომისიის თავმჯდომარე ირაკლი აბესაძე მათ ურჩევდა, რომ საკუთრების უფლების აღიარებისათვის საჯარო რეესტრისათვის მიემართათ, რადგან მათი საბუთები მერიამ სწორედ საჯარო რეესტრში გადააგზავნა. ლალი მდინარაძემ საჯარო რეესტრს მეორე დღესვე მიაკითხა და იქვე მან გაარკვია, რომ მათი სახლების მომიჯნავე მიწის ნაკვეთი, რომლის საერთო ფართობი 562 კვადრატულ მეტრს შეადგენდა, მერიამ სხვას დაურეგისტრირა.
Matshuris manenets asidzis sakhlis mimdebare nakvetits moxda. Mere uke aghmoshta ro turma srula chemtkhovit gavidet es chven azets ver movidot ro sheilebota es vinmes daemtkitsebina istoria. Aghmoshta ro ari gasqvesebul da skvis sakhelzia gaketo. Es ras chventvis iqo shecherebuli es legalizatsia chventvis iqo omi chventvis iqo sagangebo mdgomareoba. Ar qopila skvistvis vigatsistvis robelmat soret am periodshi gaiforma es nakveti. მოგვიანებით უკვე გაირკვა, რომ იმ დროს, როდესაც მათი საბუთების განხილვა შეჩერებული იყო, მერიამ ორი ქუჩის მოშორებით, ნიზამის ქუჩის პირველ ნომერში მცხოვრებ ეთერ სარქისოვას, ხუთი ოჯახის, დინარაძის, დარის პანაშვილის, გუსეინოვის, კუტალიას და წასიძის სახლების მომიჯნავე მიწის ნაკვეთი დაურეგისტრირა. Ამ ეთერ სარქისოვას არ ვიცნობდი, სწორედ სიურპრიზი იყო, რომ გავიგე, რომ ვინმე ეთერ სარქისოვაზე იყო გაფორმებული ეს ნაკვეთი. Მით უმეტეს, რომ მოგვიანებით გავარკვიე, რომ სიცოცხლის უკანასკნელ პერიოდში, აი სწორედ იმ პერიოდში, როცა გაიფორმა ნაკვეთი, ვერც დადიოდა, ლოგინათ იყო ჩავარდილი და ცხოვრობს ქუჩის მეორე მხარეს და საკმაოდ მოშორებით, არ ვიცი. მიწის დაკანონებიდან მცირე დროში ეთერ სარქისოვა გარდაიცვალა. მისი ქალიშვილი აცხადებს, რომ ცურტაველის 2021-ის დაკანონების შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. გრიშაშვილის ქუჩის მაცხოვრებლების ადვოკატებმა ქალაქ თბილისის მერიას მიმართეს და ის დოკუმენტაცია მოითხოვეს, რის საფუძველზეც მიწის დაკანონება მოხდა. Მერიაში საბუთები არ მისცეს და უპასუხეს, რომ დოკუმენტაცია პროკურატურას ჰქონდა ამოღებული. პროკურატურაში აღნიშნული დოკუმენტაცია შეისწავლეს, დარღვევა ვერ აღმოაჩინეს და ისევ მერიაში გადააგზავნეს. ადვოკატებმა მერიიდან მიღებული დოკუმენტაციიდან გაარკვიეს, რომ მერიის საკუთრების აღიარების კომისიის ხდომა 2008 წლის 18 ივლისს შედგა. აღმოჩნდა, რომ კომისიამ არ განიხილა ლალიმ დინარაძის განცხადება, მაგრამ იბჟელა ეთერ სარქისოვას წარმომადგენლის, ზაზა აბესაძის განცხადებაზე. მან მერიას 4 თვის შემდეგ, 24 აპრილს მიმართა. ზაზა აბესაძე სწორედ იმ მიწის დაკანონებას ითხოვდა, რომელიც ლალიმ დინარაძის და მისი 4 მეზობლის სახლის მომიჯნავე იყო და რომლის დაკანონებას მეზობლები თვეების განმავლობაში ითხოვდნენ. კომისიამ იმსჯელა და ზაზა აბესაძის მიწის ნაკვეთი დაურეგისტრირა. Თუმცა ის დოკუმენტაცია, რომელიც მან წარადგინა მერიაში, ეთერ ხორნაულის თქმით ძალიან საეჭვო იყო. მე ძალიან მიკვირს, როგორ შეიძლებოდა პროკურატურას იქ დარღვევა არ ეპოვა, იმიტომ რომ ყოველ დოკუმენტში არის უამრავი დარღვევა და ყოველი დოკუმენტი არის გაყალბებული. გენერალური მინდობილობა გაცემული იმ მიწაზე ეთერ სარქისოვის მიერ, ვითომ ეთერ სარქისოვის მიერ, სინამდვილეში ის ეთერ სარქისოვის მიერ გაცემული მინდობილობა არ არის, იმიტომ რომ მასზე ხელმოწერაც არ არის. Та მინდობილობა იყო იმ მიწაზე გაცემული, აი ეს იმ პიროვნების მიერ, ვისაც ამისი უფლებამოსილება არ გააჩნდა. სამშენებლო კომპანია კომპლექს დიზაინ სერვისის მფლობელი და დირექტორი ზაზა აბესაძე ეთერ სარქისოვას მინდობილი პირი 2008 წლის გაზაფხულზე გახდა. როგორც თავად ზაზა აბესაძე აცხადებს, სარქისოვების ოჯახთან დაახლოება ეთერ სარქისოვას შვილიშვილის არკადი ხალათოვის საშუალებით მოხდა. ზაზა აბესაძე ამბობს, რომ სარქისოვების ოჯახი ის კატეგორიაა, ვისაც მისი დახმარება სჭირდებოდა. რომელსაც თქვა გაყიდვის შემთხვევაში და დადუნა თუ არ ყოფს ვიდას. გაყიდვის შემთხვევაში. ინახების მოწერის შემთხვევაში დადუნა თუ არ ყოფს ვიდას. და თქვენ როგორ ნახეთ ეს ადამიანები და დახმარებული აქვს ის სარგებლობა მაგვიზის ნაკვეთს რა. მას შემდეგ, რაც მერიამ ძველ თბილისში მიწის ნაკვეთი დაურეგისტრირა, ზაზა აბესაძემ ის 200,000 ლარად თავისივე ფირმის იურისტს, ნინო ინასარიძის ინდივიდუალურ ბინათმშენებლობას, ცურტაველის 2021-ს მიყიდა. მერიიდან მიღებულ საქმეში ადვოკატებისათვის საინტერესო კიდევ ერთი ნოტარიული აქტი იყო. კანონი ითხოვს სამი მოწმის მიერ დადასტურებას იმისას, რომ აი ეს ფართი ნამდვილად ირიცხება ვიღაცის, ანუ იმ ფართით ვიღაც სარგებლობდა და ამ მოწმეების საშუალებით მე დგინდება მის სარგებლობა და გადაეცემა საკუთრებაში. ერთ-ერთი ხელმომწერი ნოტარიულ აქტზე, რომელიც ადასტურებდა, რომ სარქისოვა ამ მიწის ნაკვეთ წლების განმავლობაში ფლობდა, მედია ჭავჭანიძეა. ბატონი მედია, თქვენ ვცანდეთ. როგორც მედია ჭავჭანიძემ ჩვენთან საუბარში განაცხადა, მან ნოტარიულად ეთერ სარქისოვას შვილიშვილის არკადი ხალვათოვის თხოვნით მხოლოდ მისი სახლის წინ მდებარე მიწის ნაკვეთი დაუმოწმა. მედია ჭავჭანიძემ ადვოკატებს მისი მონაყოლი ხელწერილითაც დაუდასტურა. ვადასტურებ, რომ 2008 წლის 18 აპრილს ჩემთან მოვიდა აც განსვენებული ეთერ სარქისოვას შვილიშვილი და მთხოვა, რომ გავყოლოდი სანოტარო ბიუროში და მთხოვა დამედასტურებინა, რომ ჩემი სახლის წინ არსებული მიწის ნაკვეთი ცურტაველის ნომერ 2-ში მდებარე,
იყო მისი ბებიის, ეთერ სარქისოვას სარგებლობაში, რაზეც დავით ახმედა გავყევი კოსტავას ქუჩაზე მდებარე ნოტარიუსში. Გარდა აღნიშნული ფართისა, სხვანაკვეთის ეთერ სარქისოვას სარგებლობაში არსებობა მე არ დამიდასტურებია. Notarul act și romel zazabe sa zimtarat gina de merisa cu trebisa hierbis comisia mganihila, zirita text și mititebulia surtavelis ori. Romelis martlats ismisa martia, rat media ceavcianize mezobel staudastura. Tumca amaviak ci heldga etebulia și soreba de ceacerilia surtavelis oci odzdaerti. Romelis daris panașulis, de misi mezoblebis mumicinave mita. Media ceavcianize ați hadepsrom eșe soreba misi tandastrebit arga etebula. Notarius siginturi media ceavcianize are tahmeba. Ragazzo, procedura da solo. Ikve. Ikve da smuli beđet. Roca, Helmut Erebi, mocom deba. Marto vam odsvih mesro, pirov neba, nam duila di komo sulda, nam duila di muac era. Tek, či rad zairija. Notarius si interes i arše, di si korino meri je cereba, samo zda ori, tu asori, mnišne lo barak, notarius istuiz. Roca, čuli leba še, di se kao cile blad, moc me ta Helmut Erebi, unta mohtes, kide dama te bit, im čuli leba. Ak pak te ura, čuva še, ja isuli leba, čas moli da nabeč di... ნაბეჭდი სახით, სადაც მითითებულია ნაკვეთი ნომერი 2, ის შეცვლილია და მითითებულია 20-21. ანუ ფაქტიურად ნაკვეთის სარგებლობა, რასაც მეზობლები ადასტურებენ, შეცვლილია სხვა ნაკვეთით. თვითონ ნოტარიუსში არის ეს გაკეთებული. Მეორე მოწმე, რომელიც ეთერ სარქისოვას მიერ მისი სახლიდან დაახლოებით 150 მეტრის მოშორებით მდებარე მიწის ნაკვეთის ფლობას ადასტურებდა, კარლო აპრიკოვია. Carlo Aprikovs საერთოდ არ ახსოვს რა დაადასტურა. Მან ასევე ვერ გაიხსენა სარგებლობდა თუ არა აც გარდაცვლილი მეზობელი აღნიშნული მიწის ნაკვეთით. Ამ კანონის ფარგლებში შეიძლება და იმიწის და რეგისტრება ახალგაზრდაზე? Რატო? ის სარგებლობდა მაგვეზის ნაკვეთს. Რომ მოსარგებელი არის. Ადამიანი მოწმე, რომელიც მეუბნება რომ ეს მოწმე, აი და თქვენ ხომ გაიყავთ დიუბანში არა? Ადამიანები ვაფშე გონი რა ზეთი 90% ვაფშე თბილისში არა ჩამოსული და ის რა ქვია საერთოდ თბილისში არ იმას გამოცდენილი არა ვის აი როგორ რომელი მოწმის იმაზე ინდა როცა ნოტარიუ მესამე მოწმე ნოტარიულ აქტზე რომლის საფუძველზე ძმერიამ საკუთრების უფლება აღიარა ელმან მამედოვია თუმცა მის კვალს ადვოკატებმა ვერ მიაგნეს გაირკვა რომ ფაქტიურად როდესაც მოვიკითხეთ ისე იმ ქალბატონთან ის მეორე მოწმე ის დანარჩენი ორი მოწმე ელმან მამედოვზე გითხრა რომ ეს იყო გარდაცვლილი პიროვნება და ჩვენ კიდევაც დავეჯოთ რომ იქნებ შეგეშალა თქო თქვენ ერთ-ერთ მოწმეზე რომ ეს თქვენთან ერთად აწერდა ხელს იმაზე ვლაპარაკობ თქო და არა ჩემთან ერთად არ მოუწერიაო იმას ხელიო იმიტომ რომ მარტო მე წამიყვანესო ერთი ორჯელო იქო საქმის შესწავლის შემდეგ ადვოკატებმა თბილისის მერს გიგი უგულავას ადმინისტრაციული სარჩელით მიმართეს და საკუთრების აღიარების კომისიის აქტის, რომელიც ეთერ სარქისოვას ცურტაველის ნომერ 2021-ის მეპატრონე დაღიარებდა, ბათილად ცნობა მოითხოვეს. Და ამ კომისიას თავმჯდომარეობდა ირაკლი აბესაძე და მისი აცილებაც მოვითხოვეთ, იმიტომ რომ აი ასეთი დოკუმენტებიდან აი ეს დოკუმენტებზე არ დახუჭავდნენ თავს, რომ არა მე ვამბობ რომ აქ შესაძლებელია იყოს რაღაც ნათესაური კავშირი და სწორედ იმიტომ მოხდებოდეს აი ამ ფაქტიურად აი ასეთ დოკუმენტებზე თვალის დახუჭვა, როცა არც ერთ მოქალაქეს არ აპატიებენ, რომ ასეთი დოკუმენტი წარადგენ. არც კი მიიღებენ. Და საკმაოდ დარწმუნებული ვარ თავზეც გადაახევენ იმ დოკუმენტებს, მაგრამ რატო მაინც და მაინც ზაზაბესაძის მიერ წარდგენილ დოკუმენტებზე მოხდა თვალის დახუჭვა? კომისიის განხილვის დროს მოვითხოვეთ იმ ქვითხის წარმოდგენა, თუ რაც უნდა გადაეხადა როგორც მიტაცებული მიწის და კანონების დროს ზაზაბესაძეს, მაგრამ არ მოგვაწოდეს და გვითხრეს, რომ ამას მოგვაწოდნენ შემდგომ პასუხთან ერთად. Ჩვენ როდესაც გავიდა ეს ორკვირიანი ვადა, დათქმული ორკვირიანი ვადა, რაც მერიამ გვითხრა, რომ ორკვირაში იქნებოდა პასუხი, არც ქვითარი, არც პასუხი. მერიამ ადმინისტრაციული სარჩელი განიხილა, თუმცა ადმინისტრაციული აქტი არ გააბათილა. გრიშაშვილის ქუჩის მაცხოვრებლება საქმის გამოსაძიებლად გენერალურ პროკურატურას მიმართეს. Manana Nasidze იხსენებს, რომ იმ პერიოდში, როდესაც ახალი პროექტი იწყებოდა, მათ ინვესტორები ხშირად აკითხავდნენ. Ძველი უბნის მაცხოვრებლები კი მათთვის შესაფერის წინადადებას არჩევდნენ. Თუმცა იმის გამო, რომ მათი სახლების მიმდებარე მიწა მერიამ სხვას დაურეგისტრირა, ამჟამად ისინი საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების პერსპექტივის გარეშე დარჩნენ და დღეს საქმის გამოძიებას პროკურატურისგან ელოდებიან. ფაქტურად ეს ადგილი, ეს ჩვენი სახლები უნდა იყო, რომ მივიდნენ ამ ტერიტორიაზე. იმიტომ რომ ზუსტად ჩვენ გვემიჯნება ამ სახლებს თუ არ აიღებენ, ვერაფრით ვერ მივლენ ისე იქით.
იმას ვერ მივახლოვდებიან. მამუკა დარისპანაშვილი და მისი მეზობლები ეჭობენ, რომ მათი სახლების მიმდებარე ნაკვეთები მას შემდეგ დაკარგეს, რაც მერიას მიმართეს. მერიაში წარდგენილი მათი განცხადება ძოლუბაში თავისუფალ მიწაზე ზუსტ ინფორმაციას შეიცავდა. ეს განცხადება დაიბლოკა. Ამ დროს, როგორც ჩანს, გულდასმით ათვალიერებენ ყველა განცხადებას. Მათ შორის ამ განცხადებაში იყო ინფორმაცია მიწისა და მდებარეობის და ფართობის შესახებ. Როგორც ჩანს, მოეწონათ ეს ნაკვეთი და პარალელურად დაიწყეს სხვადასხვა ყალბისაბუთების შეგროვება სხვადასხვა უწყებაში. მესამე პირის გამოყენებით შეიტანეს იგივე მიწის ნაკვეთზე განცხადება და ვიღაცას დაურეგისტრირეს უპრობლემოდ. Თუ რატომ არ დაუკანონა გრიშაშვილის ქუჩის მაცხოვრებლებს მათი მომიჯნავე ნაკვეთი, ამ თემაზე მერიას არაერთხელ მიმართეთ, თუმცა მერიამ საკითხზე კომენტარის გაკეთება არის სურვა. წინასაარჩევნოდ შექმნილი კანონი, ასეთი შეფასება პროექტს რაც შენია შენიას, ექსპერტმა ირაკლი ცნობილაძემ მისი საფუძვლიანი გაცნობის შემდეგ მისცა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. იქიდან გამომდინარე, რომ ეს კანონი მიღებული იყო ზუსტად არჩევნებამდე, რამოდენიმე ხნით ადრე. Და ტელევიზორში გადიოდა რეკლამები, რაც შენია, შენია და ხდებოდა დაკანონება უკანონო მშენებლობების. შესაბამისად, პირველ რიგში შეიძლება ითქვას, შეიძლება კი არა, დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს კანონის მიღება იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. იურისტები განსაკუთრებით იმაზე ამახვილებენ ყურადღებას, რომ კანონი ნელ-ნელა რთულდებოდა და მოქალაქეების ნაწილს ადვილად ურეგისტრირებდნენ მიწას, ნაწილს კი თვეების განმავლობაში პასუხს არცემდნენ. Რა თქმა უნდა, ეს კანონი გათვლილი იყო არა მარტო ამ მოსახლეობის დასაკმაყოფილებლად, არამედ კიდე სხვა იმ მიწების დასაკანონებლად, რომელთაც დაინტერესებული იყო საზოგადოების ესა თუ ის რგოლი. Ანუ მხოლოდ იმაზე გათვლის გაკეთება, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება არის და მოსახლეობის განხმის მოპოვების მიზნით არჩევნებამდე იქნა მიღებული, მარტო ამ კუთხით არ უნდა განვიხილოთ ეს აქტი, არამედ ეს აქტი საშუალებას იძლეოდა დაკანონებულიყო ისეთი მიწის ნაკვეთები, რომელზეც ინტერესი ჰქონდა გარკვეულ პირთა ჯგუფს. სოფელ დიღმის მკვიდრმა ბიჭიკო ვარდოსანიძემ დახმარებისათვის ანტიკორუფციულ ცენტრს მას შემდეგ მიმართა, რაც ვერც საქართველოს პრეზიდენტისა და ვერც თბილისის მერის გიგი უგულავასაგან მიუხედავად მრავალჯერადი თხოვნისა პასუხი ვერ მიიღო. ანტიკორუფციული ცენტრი არასამთავრობო ორგანიზაცია, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბაზაზე, შავი ზღვის ფონდის დაფინანსებით მუშაობდა. პროექტის განმავლობაში ჩვენ გვაკითხავდა ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც თვლიდნენ, რომ მათი უფლებები იყო დარღვეული ადმინისტრაციული ორგანოების მხრიდან და ისინი მოითხოვდნენ ჩვენგან სამართლებრივ კონსულტაციას, დახმარებას. ბიჭიკო ვარდოსანიძე სოფელ დიღომში ცხოვრობს. სოფლის მეურნეობის მექანიზაციის და ელექტროფიკაციის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტის 1993 წლიდან მუშაობდა. 1991 წელს საქართველოს მინისტრთა საბჭოს დადგენილებით ინსტიტუტებს მათ საკუთრებაში არსებული მიწის იჯარით გაცემის უფლება მიეცათ. 91-92 წლები როგორი წლები იყო საქართველოსათვის, ნგრევისა და განადგურების პერიოდი იყო. ყველაფერი ესე იგი გასწორებული იყო მიწასთან და ჩემი ინიციატივით დირექტორთან დავსვის საკითხი, რომ მაინც განადგურებული ეს მიწა სამსახურისათვის გამოუყენებელი არის, ხო და გთხოვთ მოგცეთ იჯარით, ვინაიდან დადგენილება არსებობს. იჯარით აღებული მიწის ნაკვეთი მანჯერ შემოღობა, შემდეგ წყალი შეიყვანა და მრავალწლიანი ხეხილი გააშენა. ხელშეკრულების პირობებში მინისა და ბეტონის გორებად ქცეული მიწის გასუფთავება შედიოდა, რაც საკმაოდ თანხას მოითხოვდა. ზოხუმიდან დევნილი ცინარა ლომაია და აკაკი დადიანი სოფელ დიღომში 1996 წელს დასახლდნენ. ამ დროს ბიჭიკო ვარდოსანიძეს, როგორც ისინი იხსენებენ, უკვე ხეხილიანი ბაღი და პატარა სახლი აეშენებინა. არა, ჩვენ მანამდე მაგას არ ვიცნობდით, როგორც მეგობარი მე გავიცანით. ეზო ქონდა, რომ ჩემი ქადმები სულ შედიოდებს თანდა უყურდნენ და გაზეთ და აქ ქონდათ დაგვეთი. რაც აქ მოვედი, ბიჭკოს ვიცნობდი, ვაგაროჩემ მუშაობდი, ბევრჯერ მომიხმარია, პატმიცია და ახავარ იმისენზე ერთმან ერთთან კარგათავარ, მეზობლურად, მეგობრულად. იჯარის ხუთწლიანი ვადა 1997 წელს ამოიწურა. 1999 წელს ბიჭიკო ვარდოსანიძეს მეორე 20-წლიანი იჯარის ხელშეკრულება გაუფორმეს. 2004 წლის 30 დეკემბერს, მას შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვალა, სამეცნიერო კვლევითმა ინსტიტუტმა ბოლო 20-წლიანი იჯარის ხელშეკრულება გააუქმა. 2005 წლის იანვრიდან ბიჭიკო ვარდოსანიძე სოფელ დიღომში, დიდგორის 66 ნომერში მდებარე მიწის ნაკვეთს უკვე ხელშეკრულების გარეშე, ანუ თვითნებურად ფლობდა.
იჯარით ქონდა აღებული, ვიხდიდი იჯარის გადასახადს 2004 წლამდე ადგილზე, 2004 წლის შემდეგ იძულებული გავხდი რომ ესე იგი მიმემართა საგადასახადოში ავსულიყავ იქ აღრიცხვაზე, ჩემი კოდი მაქვს მიღებული და ვიხდი 2005 წლიდან დღეის ჩათვლით გადახდილი მაქვს ისა მიწის გადასახადი. 6 წელიწადი და 2005 წლიდან იჯარით აღებული მიწის ნაკვეთის დაკანონებას მცხეთის მუნიციპალიტეტი სწხოვდა. ბოლოს კი ვაკესაბურთალოს რაიონის გამგეობას მიაკითხა. თუმცა მას პასუხობდნენ, რომ ახალი კანონი მზადდებოდა და მისი პრობლემაც მოგვარდებოდა. მართლაც 2007 წელს საქართველოს პარლამენტმა ცნობილი კანონი მიიღო, რომელიც მოქალაქეებს ფაქტობრივ მფლობელობაში არსებულ მიწას უკანონებდა. ახალი კანონი ბიჭიკო ვარდოსანიძეს მიწის უპრობლემო დაკანონების შანსს აძლევდა, რადგან კანონის ყველა მოთხოვნა საკმაყოფილებდა. ქალაქ თბილისის მერიას მან ერთ-ერთმა პირველმა მიმართა. მერიაში წარდგენილი მის განცხადებასთან 19 ფურცლიანი დოკუმენტების ნუსხა ერთვოდა. წარადგინა კანონით გათვალისწინებული დოკუმენტები და მოითხოვა მის მიწაზე საკუთრების უფლების აღიარება. პირველი ასე ვთქვათ ფაზა, პირველი საფეხური მერიის საკუთრების უფლების აღიარების კომისიასთან სრულდება ისე, რომ მას მოსთხოვეს დამატებითი დოკუმენტების წარდგენა. დეკემბრის თვეს მან დოკუმენტები წარადგინა კანონით დადგენილი წესით. როგორც ბიჭიკო ვარდოსანიძე იხსენებს, მერიაში ჩაბარებულ განცხადებას ყოველდღე აკითხავდა. ორჯერ ოფიციალურად ქალაქის მერს გიგი უგულავას მიმართა. განცხადების ჩაბარებიდან 7 თვის შემდეგ მხოლოდ ის გაარკვია, რომ ურბანული დასკვნა გაიარა და განხელვას ელოდებოდა. თუ რატომ არ უკანონებდნენ მას მიწას, ამ კითხვაზე მერია თვეების განმავლობაში პასუხს არცემდა. ბიჭიკო ვარდოსანიძე ეჭობს, რომ მისი განცხადების განხელვის შეფერხება მისი ნაკვეთის მეზობლად 2008 წლის ზაფხულში დაწყებულმა მშენებლობამ გამოიწვია. სახლიდან უყურებ დღისით მეუღლემ დამიძახარო, ვიღაცებიო გადავიდნენ იმაში, ამას გეუნებით 2 წლის უკან, ხო? გამოვიქეცი, ჩამოვედი, ვინ ხართ, ვეუბნები? ეს ადგილიო ჩვენიო გაყიდულიაო უკვე. რა საბუთი გაქვთ, მეუთხარი, მაჩვენეთ-მეთი. და მაჩვენეს ეს პროექტი, რომელიც ესე იგი იმასავეთ იყო, აქ იყო 57 მეტრი ჩამოდიოდა ჩემს ადგილში, იქით ჩამოდიოდა 6 მეტრი. როგორც მოგვიანებით გაირკვა, მშენებლები კომპანია ვისოლის შვილობილი კომპანია ველაჯიოდან იყვნენ. სოფელ დიღომში 3440 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი სახელმწიფომ ამ კომპანიას საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის განკარგულებით პირდაპირი განკარგვის გზით 5000 ლარად მიყიდეს. შეპესე ველაჯიო დიღომში სპორტულ კომპლექსს აშენებდა. მშენებლობის პროცესს ვარდოსანიძის ბაღის მცირე ნაწილი შეეწირა, მათ შორის იყო მრავალწლიანი კაკლის ხეებიც, რომელიც საქართველოს წითელ წიგნშია შეტანილი. როგორც ბიჭიკო ვარდოსანიძე აცხადებს, ვისოლის წარმომადგენლებმა მას გარიგება შესთავაზეს. მიშა ჯიქია არის, ეს კამანდრობდა ამ საქმეს, მიყავდა ლელო აქ, ხო და მერე ძმები იყვნენ წყალტუბოდან ვართო, მეც დასავლეთიდან ვარ წარმოშვებით და ბატონო ბიჭიკო, თუ ესე იგიო რაღაცაო შევთანხმდებითო გესმისო, ამ ადგილითაც დაინტერესებული ვართ ჩვენო. მოთხარ როგორ დაინტერესებული? როგორო და ჩვენო ხალხი ყავსო გესმის მერიაში? ამასო გავაფორმებთო შენზეო და მე შევისყიდით ჩვენ. არა, დაკანონებით კიო პრობლემა არ გექნება, მე რო შემომთავაზეს, მე ვთქარი მაგაზი ლაპარაკი აღარ იყოს მეტი. თბილისის მერიაში განცხადების წარდგენიდან 9 თვის შემდეგ ბიჭიკო ვარდოსანიძემ საქალაქო სასამართლოს მიმართა. სასამართლო დავის პროცესში კი გაირკვა, რომ კანონი შეიცვალა და ბიჭიკო ვარდოსანიძეს მერიაში ახალი განაცხადის შეტანა მოუწევდა. თუმცა როგორც იურისტი ირაკლი ცნობილაძე აცხადებს, კანონში შეტანილ ცვლილებას ბიჭიკო ვარდოსანიძის ნაკვეთის დაკანონებაზე გავლენა არ უნდა მოეხდინა. თუ კანონში შეტანილი ცვლილებამდე მე შემავს განცხადება, შესაბამისმა ორგანოებმა, შესაბამისმა სახელმწიფო დაწესებულებებმა უნდა აიღონ ვალდებულება თავისთავზე იმოქმედონ კანონის შესაბამისად და მიიღონ გადაწყვეტილება იმ დროს არსებული ნორმებისა და მუხლების შესაბამისად. აქედან გამომდინარე, მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილება, მათ მიერ გაწელილი დრო და მათ მიერ დარღვეული ვადები განცხადების განხილვის არ უნდა იყოს საფუძველი იმისა, რომ შევიდა ცვლილება და ამის გამო მე შენ გეუბნები უარს. იმიტომ რომ ჩემს მიმართ გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული მხოლოდ იმ ნორმების და მუხლების საფუძველზე, რომელიც ჩემი განცხადების შეტანის მომენტში, განცხადების რეგისტრაციის დროისათვის არსებობდა.
Orientes Ratsis Trame de Kembersman, Clav Mimarta Merias, Demitis Nakotis Takanonibai Trova, Romasat Atasras, Otmuzda Tormetit Lian Plopta. Miriam Massati Pasurigaza, Sakutrebis of Plebis Arabis Commissiam Rom, competent Uriam Shemtoashi, or Quat Sakutrebis of Plebis Arabis Commissia, Aramet Sajaro Restri. Sajaro Rest, Masopel Dihom Sharsebuli Mitis Nakoti Vardosanjes Artaukanona, Hagan Bichiko Vardosanjes, and Atasras, Otmuza Tramets, Dadebuli, Otli and Ijaris Halshekuleba, Oritas Otzel Sahamtipom Gaukma. Risha de Gadets Nakotva Twitnebura Dakabuli Mitis Status Miro. Oritas Schutzel Sakartos Parliament is Mir Mirabuli Canoniki Natal Gansas Gross, Rum Twitnebura Dakabul Mitas Meria Registrips, Holo Sajaro Restri, Martel Zomir Plobelobashi Arsebul Mitis Takanonebazemushops. Oritas Hratlis Ativinis Bichiko Vardosanjem Kalak Tbilisis Merias Mesamed Mimarta, the Mitis Nakotis Dakanoneba Klaumitrova. Da ukot vit rogorc tvitnebura dakavebuli mizaman ise mimarta, vidai da qola motkhovna sakmaqopilebda vin meore panu 92 წლიდან mis tlobda amas da es aravis ar gauprotestebi akonda sajaro reestris snoba rom shesabamisat sakutrebis upleba ari ritskheboda 3000 kvadratul metrze arsebul sopel digomshi mas konda moqmeta chvenebebi mezoblebis dasturi ro namdvilat tlobda ixtida tslebis ganmalobashe mitsis gadasakhat aghnishul mitsis nakvetse და ყველა დოკუმენტი ქონდა, რომელსაც კანონმდებლობა მოითხოვს, რათა დაგიდგინდეს საკუთრების უფლება მიწის ნაკვეთზე, რომელიც თქვა თვითნებურად გაქვს დაკავებული. საკუთრების უფლების აღიარების კომისიის ხდომა მერიაში 18 სექტემბერს შედგა. არანაირი პრეტენზია მათ არ გამოუთქვამ ჩვენ მიმართ. ჩემმა წარმომადგენელმა უთხრა, თუ რაიმე გაქვთ, თუ რაიმე შეიძლება რომ ესე იგი არის რომ საპრეტენზიოა და რაღაც ან საბუთი გვაკლიან რაღაც, ასეთი არაფერი არ არის, რომ 10 დღის მერე მობზანდებითო და გადაწყვეტილებას მიიღებთ. საბოლოო პასუხი კომისიიდან 2 თვის შემდეგ მიიღო. საკუთრების აღიარების კომისიამ გადაწყვიტა. წარმოდგენილი მიწის ნაკვეთის დაკანონებაზე უარი ეთქვა ბიჭიკო ვარდოსანიძეს, ვინაიდან კომისიას მიწის ნაკვეთზე საკუთრების უფლების აღიარება მიზან შეუწონლად მიაჩნია. Ნიშანდობლივია, რომ კანონი, რომლითაც კომისიის მუშაობა რეგულირდება, აღიარების მიზანშეწონილობას საერთოდ არ ცნობს. თუმცა ეს ფაქტი მერიის იურიდიული სამსახურისათვის ხელისშემშლელი ფაქტორი არ ყოფილა. Კომისიამ თავის გადაწყვეტილება არ დააფუძნა ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 53-ე მუხლის მოთხოვნებს და არ დაასაბუთა გადაწყვეტილება. Თუ დისკრეციული უფლება მოსილება გამოიყენა, რაში მდგომარეობდა ბიჭიკო ვარდოსანიძისთვის უარის თქმის მოტივაცია, საფუძველი, რა ინტერესები ჰქონდა ისეთი თქვა სახელმწიფო ამ შემთხვევაში, რომ ამ ადამიანისთვის უნდა ეთქვა თუ არის. Ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო ორგანოს მხრიდან არის კანონ დარღვევა, იქიდან გამომდინარე, რომ კანონი უფლების აღიარებასთან დაკავშირებით ამბობს, რომ სახელმწიფო დაწესებულება შეუძლია უარი განაცხადოს უფლების აღიარებაზე, ანუ საკუთრების უფლების აღიარებაზე, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტული მოთხოვნა, კონკრეტული განცხადება, კონკრეტული პირის განცხადება არ ექვემდებარება, არ შეესაბამება კანონით განსაზღვრულ მოთხოვნას. Მერიის უარი ბიჭიკო ვარდოსანიძემ საქალაქო სასამართლოში გაასაჩივრა. Საქალაქო სასამართლოს მოსამართლე მირანდა ერემაძემ ამჯერზე უკვე ჩათვალა, რომ ვარდოსანიძე დიდგორის 66-ში მდებარე მიწის ნაკვეთს თვითნებურად არ ფლობდა და მისი საჩივარი ადმინისტრაციული აქტის ბათილობის შესახებ არ დააკმაყოფილა. Საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება არც აპელაციო სასამართლოში შეცვალეს. მაშინ ზურგზე მქონდა მოკიდებული ეს მიწა, არ ვიცი. Მერიის საკუთრების აღიარების კომისიის თავმჯდომარე ირაკლი აბესაძე ჩვენთან კომენტარს არ აკეთებს, თუმცა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში მან ამ თემაზე ვრცლად ისაუბრა. Მე ვერ ვხედავ პრობლემას, თუ კი ყველა დოკუმენტი არის ეს რიგში, შეგვიძლია თქვა, თუ თითქმის 100% შემთხვევაში საკითხი წყდება დადებითად და მე მსგავს პრობლემებს ყოველ შემთხვევაში. თუმცა მოდი თქვა, რომ შეიძლება. Მერიის პოზიცია ჩვენთან პრესამსახურის წარმომადგენელმა თეონა შათირიშვილმა გაახმოვანა. Მას ეს ტერიტორია ქონდა იჯარით აღებული სარგებლობაში და შესაბამისად, რადგან არის სახელმწიფო მიწა, დაკანონებას არ ექვემდებარება. ბიჭიკო ვარდოსანიძის საქმე სახალხო დამცველმა გიორგი ტუღუშმა შეისწავლა და დაასკვნა, რომ თბილისის მერიის საკუთრების აღიარების კომისიამ მისი უფლებები შელახა.
როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ მოთხოვნები ადმინისტრაციული კოდექსის არის დარღვეული და აქტი გარკვეულწილად არის დაუსაბუთებელი და არ ეფუძნება იმ ფაქტობრივი გარემოებების და არგუმენტების გამოკვლევას, რაც რეალურად კანონით ავალია კომისიას, იქიდან გამომდინარე, რომ კოდექსი პირდაპირ ითხოვს, რომ ადმინისტრაციული წარმოებისას ყველა ეს ფაქტორები უნდა იქნეს შესწავლილი და გათვალისწინებული, შესაბამისად მივდივარ დასკვნამდე, რომ არის აქტი გამოცემული კანონის დარღვევით. სახალხო დამცველმა მერიას რეკომენდაციით მიმართა და ბიჭიკო ვარდოსანიძის დარღვეული უფლებების აღდგენა მოითხოვა. ჩვენ ვითხოვთ სახალხო დამცველის რეკომენდაციით ბატონი ვარდოსანიძის დარღვეული უფლების აღდგენას. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივედი დასკვნამდე, რომ კომისიის გადაწყვეტილებამ რეალურად შელახა ბატონი ვარდოსანიძის უფლებები. სახალხო დამცველის რეკომენდაციას მერია ჯერ არ გამოხმაურებია. ბიჭიკო ვარდოსანიძე უზენაეს სასამართლოში მისი საქმის განხილვას ელოდება. იმ დროს, როდესაც ბიჭიკო ვარდოსანიძეს თვეების მანძილზე პასუხს არცემდნენ, თბილისის მერიას დიღმის ტყე პარკში, რეკრეაციულ ზონაში მიტაცებული სახლის მობინადრეებმა მიმართეს და თვითნებურად დაკავებული სახლის დაკანონება ითხოვეს. ავრობის გან სახელმწიფო მოყვიდა. დიახ, სახელმწიფო მოყვიდა. მიწაზე ეს. კანონი რაც შენია, შენია. დიღმელებმა მერიას 2008 წლის 28 იანვარს მიმართეს, თუმცა კანონი ცალსახად კრძალავს რეკრეაციულ ზონაში მიტაცებული ობიექტების დაკანონებას. 4 დღეში მერიამ მათ სახლი დაუკანონა. ამ სახლის მობინადრეთა შორის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრის ლადო ვარძელაშვილის ოჯახიც არის. ვარძელაშვილის დედა სტუდია მონიტორის გამოჩენამ გააღიზიანა.